რატო დარჩიაშვილი კავკასიური ინსტიტუტი, მე იურისტი არა ვარ, შეიძლება კითხვა მთლად კონკრეტულად იურიდიულად გამართული არ იყოს, ეს კითხვაც არის და მოსაზრებაც. ესე იგი, რამდენად შესაძლებელია სასამართლო რეფორმის სრული წარმატება იმის გარეშე, რომ მოხდეს კიდევ სხვა სფეროების რეფორმა და მოხდეს საერთოდ რაღაც საზოგადოებრივი დამოკიდებულებების ცვლილება. კერძოდ რა მაქვს მხედველობაში? 10 წლეულების მანძილზე თუ მეტი არა, ადამიანი გაუცხოებული იყო სამართალდამცავი ორგანოებისგან. დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი არჩევს გვერდი აუაროს ყოველგვარ სამართალდამცავ ორგანოს, ისე მოაგვაროს თავისი პრობლემები. ეს ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა, შინაგან საქმეთა სამინისტროს განუზომლა დიდი ძალაუფლება ქვეყანაში. პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური. სანამ არ მოხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირება, მისი ასე ვთქვათ, რაღაცა მისი აქტივობის ჩასმა გარკვეულ სამართლებრივ ჩარჩოებში. რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს სასამართლო რეფორმა? ბატონი კაჰა თარგამაძე ახორციელებს იმას, რაც თქვენ თქვით და სულ დაველოდოთ მას.